შესაფერისი პარტნიორი საიმისოდ, რომ თავისი ვერძული ბუნება კონსტრუქციულად გამოიყენოს. კარგი არის მაგალითად ტყუპები, ჰარმონიული არის, რა თქმა უნდა, ლომი, მშვილდოსანი და ასევე მერწყული. მაგრამ ყველაზე ჰარმონიულად აბალანსებს ვერც, რა თქმა უნდა, სასწორი, რომელიც მისი ოპოზიცია არის და ვერძი სასწორის ბალანსის შემთხვევაში, ანუ სასწორის ფსიქოტიპსაც თუ გაითვალისწინებს, ანუ ბალანსში ვერძი და საკუთარ აი ამ ენერგიას ჩადებს თვითგანვითარებაში, მაგალითად იმაში, რომ პარტნიორს საზღვრები არ დაურღვევს და არც თავის საზღვრები არ დაარღვევნოს ვინმეს, ხო? ამ შემთხვევაში ვერძებს შეუძლიათ, რომ ააშენონ კარგი ჰარმონიული ურთიერთობები. რაც შეეხება კურუებს, კურუებთანაც ესეთი შეთავსებადი ნიშანი არის. კურო უფრო სტაბილური არის, უფრო მიწიერი არის და აი აქ კუროს მიესადაგება უფრო მორიელის ფსიქოტიპი ბალანსისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ აი ეს.